საქართველოში კორონავირუსის გავრცელების მთავარი ეპიცენტრი ის მარნეული და ბოლნისია. სახელმწიფო კვლავ ცდილობს დაადგინოს, ვისთან ჰქონდა კონტაქტი COVID-19-ით ინფიცირებულ 72 წლის ქალბატონს. Სწორედ ამ წითელ ზონაში მოქცეულ რეგიონებზე იმსჯელა უწყებათა შორისმა კომისიამ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ დღევანდელ შეხვედრაზე. პრემიერ-მინისტრის მრჩეველის ინფორმაციით, მარნეულსა და ბოლნისში მოსახლეობა შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით სრულად არის ინფორმირებული. ორივე რაიონში დაიწყო მოსახლეობის შემოწმება და შემოწმებული 20,000-ზე მეტი ადამიანიდან ტემპერატურა მხოლოდ 25 დაუფიქსირდა. Ძალიან ეფექტიანად იმუშავეს როგორც სამართალდამცავებმა, ასევე სამომხედროებმა, სრულად არის უზრუნველყოფილი იზოლაცია და ასევე მოქალაქეები და საზოგადოება არის სრულად ინფორმირებული. Minda gitkhrat rom situatsia am orive rayonshi aris mshvidi. Davitsqet shemotsmebebi mtlianat orive rayonis. Dges ukve jgupebi, romelits dakomplektebulia adgilobrivi tvitmartvelobis tsarmomadgelebit, aseve medikosebit, mat ukve shezles 20,000-ze meti adamianis monakhuleba, mat ატარებენ გარკვეულ გამოკითხვებს, უტარდებათ სიცხის გაზომვა და ასე შემდეგ სხვა სამედიცინო პროტოკოლით გათვალისწინებული ღონისძიებები. აქედან ამ 20,000 ადამიანიდან მხოლოდ 25 ადამიანს დაუფიქსირდა სიცხე, აქედან საყურადღებო იყო მხოლოდ 2 და შესაბამისად ისინი მოთავსებულები არიან საავადმყოფოში მარნეულში, თუმცა ამ მიმართულებითაც არის დადებითი ვითარება. Უკვე მესამე დღეა მარნეული და ბოლნისი მკაცრ საკარანტინო რეჟიმშია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორგანიზებით სადეზინფექციო სამუშაოები მიმდინარეობს. Ადგილზე მობილიზებულია პოლიცია და ჯარი. მოწმდება ყველა ის პირი, ვისაც შესაძლოა COVID-19-ით ინფიცირებულთან კონტაქტი ჰქონოდა. სპეციალურად მოწყობილ გამშვებ პუნქტებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა და სამხედრო მოსამსახურეებმა ერთ მოქალაქეს კორონავირუსის სიმპტომები აღმოუჩინეს. ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა. Საკარანტინო ზონაში მოწყობილ გამშვებ პუნქტებზე კონტროლს ამკაცრებს თავდაცვის ძალები. ხუთივე გამშვებ პუნქტზე ძლიერი ღამის განათების სისტემა დამონტაჟდა და რკინა ბეტონის კონსტრუქციის მყარი ბარიერები განლაგდა. მუდმივად ხორციელდება საგანგებოდ მოწყობილ საგუშაგოებზე მორიგეობით შესული პირადი შემადგენლობის აღჭურვილობის უნიფორმისა და ხელთათმანების სპეციალური სადენზინფექციო ხსნარით დამუშავება. ყოველდღურად იხვეწება ის დავალების აღსრულება, რაც არის დასმული ჩვენი ხელმძღვანელობის მიერ. Დღეს ასევე შედგა უწყებათა შორის საკოორდინაციო თათბირი, სადაც გადაწყდა, რომ ყველა ის სტატუსის საშუალებები, რომლებიც არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი რეგიონისთვის, იქნება დანომრილი და გაიცემა მათზე საშვები და ამოქმედება საშთა სისტემა. ეს ეხება პროდუქტების მომარაგებას, მედიკამენტების მომარაგებას. გავაგრძელებთ კონტროლს ტექნიკური თვალთვალის საშუალებებით. ეს არის უპილოტო, ეს არის ღამისხედვები, ეს არის ის ეგრეთ წოდებული ჯიბოსები ვიდეო კამერებით, რითაც უფრო ადვილად გავაკონტროლებთ მოახლოების მარშრუტებს. Შრომობთ პოლიციასთან, ასევე სამედიცინო პერსონალთან, შემოსული მანქანები ან გასული მანქანები, რომელიც მათი ნებართვით მოძრაობს. ხდება ჩვენი თავდაცვის ძალების წარმომადგენლების მიერ მათი კონტროლი, როგორც მძღოლების, ასევე მგზავრების შემოწმება, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, სიცხე, ხდება მანქანების დეზინფექცია და ძირითადად ვცდილობთ, რომ შევაკავოთ ის ნაკადი და გავაკონტროლოთ ის მოძრაობა, რაც ხდება მარნეულსა და თბილისის გზაზე. საკარანტინო შეზღუდვებზე კონტროლს შინაგან საქმეთა სამინისტროც ამკაცრებს. ძირითადად გზებზე საკონტროლო გამშვების საგუშაგოებია მოწყობილი. მეორე ხარისხოვან გზებს მობილური ჯგუფები აკონტროლებენ. პოლიციის თანამშრომლები საზოგადოებრივი უსაფრთხოების დასაცავად მუნიციპალიტეტების ქალაქებსა და სოფლებში ინტენსიურად პატრულირებენ. მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში კაც საკარანტინო შეზღუდვებზე კონტროლი გრძელდება. მოგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კოორდინაციით თავდაცვის ძალების წარმომადგენლებთან ერთად საგუშაგოებზე 24 საათის განმავლობაში იცავენ წესრიგს. მნიშვნელოვანია, რომ მობილური ჯგუფების მიერ ხდება მეორე ხარისხოვანი გზების კონტროლი. ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოების დასაცავად მუნიციპალიტეტის ქალაქებსა და სოფლებში პოლიციელები ინტენსიურად პატრულირებენ. გარდა ცოცხალი ძალისა,
საკარანტინო პერიმეტრის მუდმივი მონიტორინგის პროცესში გამოიყენება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის დრონები. მარნეულსა და ბოლნისში გამკაცრებული შეზღუდვა არ ვრცელდება მხოლოდ სააფთიაქო და სასურსათო მომარაგებაზე. დისტრიბუტორი კომპანიები, რომლებიც ჩაკეტილ მუნიციპალიტეტებში მარაგების შევსებას ცდილობენ, მკაცრ კონტროლს გადიან. ადგილზე დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორი იმყოფებოდა. შოთარეხვიაშვილის განცხადებით განსაკუთრებულ სირთულეებს ადგილი არ ჰქონია. მოსახლეობისთვის ცნობები სამ ენაზე ვრცელდება. მისივე განცხადებით იყო რამდენიმე შეფერხებები ხელფასების გაცემასთან დაკავშირებით, თუმცა ეს პრობლემა უკვე მოგვარებულია. ზოგადად საკარანტინო რეჟიმი ჩვეულებრივად მუშაობს. თქვენ ხედავთ, რომ დისტრიბუცია, მომარაგება პროდუქტებით ყველაფერი ჩვეულ მუშა რეჟიმში მიმდინარეობს. რაც შეეხება გარკვეულ პრობლემებს, დაუშვათ, გუშინ იყო შექმნილი მცირედი სირთულე ლიბერტი ბანკის მუშაობასთან დაკავშირებით, პედაგოგების ხელფასთან და განაცხადების მიღებასთან დაკავშირებით, ცენტრალური ხელისუფლების ჩართულობით, განათლების მინისტრის ბატონი სოზარსუბარის ჩართულობით, ერთ საათში ეს ყველაფერი მოგვარდა, შეუფერხებლად დარიცხულია თანხები და იღებენ. მარნეულსა და ბოლნისში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი სამი დღის წინ გამოცხადდა. პრემიერ-მინისტრის თქმით, ამის მიზეზი კორონავირუსის შიდა გადაცემა გახდა. გავრცელება სავარაუდოდ სარიტუალო ღონისძიებაზე დასწრებას მოყვა. მარნეულში კორონავირუსის პირველი დადასტურებული შემთხვევის შემდეგ COVID-19 კიდევ 4 პირს დაუდასტურდა. ინფიცირებულები იმ ქალის ნათესავები არიან, რომელიც მკურნალობას ჯერ მარნეულის ჯეოჰოსპიტალის კლინიკაში გადიოდა. ახლა კი მძიმე მდგომარეობით პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. Я мотался пули.